ამჟამად ვეწევით მეფუტკეობას, მე და ძაჩემი ბავ კოოპერატივი ნექტარი და ვაწარმოებ ფუტკას, ფუტკასთან დაკავშირებულ ყველა პროდუქტს, თავს, სანთელს, დინდგელს, ფუტკის რძესაც ასე თქვა და წარმოდგენილად დღესდღეობით მაისის თაფლი. ეს არის შემოდგომის თაფლი. და დღევანდელ დღესთან დაკავშირებით მინდა მიულოცოთ ჩვენს ქვეყანას დამოუკიდებლობის დღე და ღმერთმა დიდხანს ჰქონოთ შინარჩუნებული დამოუკიდებლობის დღე, უფრო ძლიერი და გამთრალებული გონახო ჩვენი ქვეყანა. ფუტკეობა ძაჩემი ეწევა ახალგაზრდობიდან და მეც პატარაობიდან ჩართული ვარ ამბავში. დაახლოებით 1-20 წელია ვეწევით მეფუტკეობას, უფრო მეტი. 1918 წელს როცა მივიღეთ დამოუკიდებლობა, იმ დღიდან საქართველოს სხვა რეალობაში გადავიდა და იქიდან უკვე ჩვენ ვივდით ჩვენი ადამიანობი, ჩვენი ფნოს შესანარჩუნებლობა და დღევანდელი დღე არის ერთ-ერთი მაგალითი, რომ მშვიდობა გვაქვს, დამოუკიდებლობა გვაქვს და ჩვენს საკუთარ ხასიათს, როგორც საქართველოს თავისუფალი ქვეყანა ვინარჩუნებთ და ეს დღე იმდენად მნიშვნელოვანია, რომ თავის მონაპოვართან ერთად ჩვენ უნდა დავიცვათ, შევინარჩუნოთ და უნდა გაუფრთხილდეთ ამას. ამდენად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თავისუფლების ფასი ამ ქვეყანად არაფერი არ არის. გილოცავთ ყველა პირველში ზუგდიდელებს და ზოგადად საქართველოს ყველა ქართველს გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ დღის აღნიშვნა ხო საერთოდ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ქართველებისთვის დამოუკიდებლობა, თავისუფლება და ასე შემდეგ. და გისურვებთ ყველას მშვიდობიან საქართველოში ცხოვრებას. საქართველოს გილოცავთ ამ შესანიშნავ დღეს, დამოუკიდებლობის დღეს. მინდა რომ ყველას მადლობა გადავხადო აი ამ დღესასწაულის შექმნისთვის. დღეს დაათვალე ტანკები, ძალიან მომეწონა, ძალიან ბევრი ხალხი ამიხარია კონცერტია, რაღაცა ზუგდიდში ასეთი რაღაცები ხშირად არ არის, არასეველია ასეთი ღონისძიება ხდება.